Na to i stavili, samartali rok, eset krenke može. Kada ke store binat samartali da, nam tu i damna šao je putus, heli da ke fare binat. Sirc hvili tko je. Kve sa ovat, kve s diplome, kve s gamot ili ba sirc hvili. Nu mam klavu, bevi su me, se čata tvelo. Sadas, irva ljulis, bavšo, zahal gazet. Arma učer, amlo tu, amlo tu git, gareb ga mesla. Amlo tu git, kočažit goma. Bavšo, Nu momklav, აღასრულეს სამართალი. Ამ ლოზუნგებით ქუთაისში ახალგაზრდების აქცია მსვლელობა გაიმართა. აკაკის ერთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა და ქუთაისის სკოლების მოსწავლეებმა თბილისში ხორავას ქუჩაზე მოკლული ახალგაზრდის დათო სარალიძის მამა სოლიდარობა გამოუცხადეს. მათ სამართლიანი გამოძიება და დამნაშავეების დასჯა მოითხოვეს. Solidarობა გამოუცხადოთ ზაზა სარალიძის ოჯახს და ასევე მას და გვერდში დაუდგეთ და შევცვალოთ ეს სისტემა, რასაც ნიშნავდა უშინდელ დღეს გამოტანილი განაჩენი, რომელიც არ იყო მისაღები. ამისთვისაც დღეს აქ შეკრებილები. ჩვენ გავართ ზაზა სარალიძის მხარდასაჭერად და ვიბრძვით იმისთვის, რომ ის უსამართლობა, რაც გუშინ იქნა გამოტანილი, შეიცვალოს. აქ არიან, ხედავთ ახლა სკოლის მოსწავლეებს, სტუდენტებს, ჩვენ საერთოდ აპოლიტიკურები ვართ, არ გვაინტერესებს პოლიტიკა, ცხადია პოლიტიკური გემოვნება, ყველა შევთანხმდებით, ხევანძე დღეს გულისხმობ, ყველა ვაპროტესტებ და სოლიდარობას უცხადებ, როგორც თბილისის ისე იმ გმირთების ოჯახს. ძლიერი წვიმის მიუხედავად სტუდენტები აკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტის შენობიდან მსვლელობით ქალაქის ცენტრალური ნაწილისკენ დაიძრნენ. ისინი ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის წინ შეიკრიბნენ და საქართველოს მთავრობისგან დაუყოვნებლივი გამოძიება და მკვლელების დასჯა მოითხოვეს. ასევე მოსახლეობას ქუჩაში გამოსვლისა და მათთან ერთად გომისკენ მოუწოდეს. გვინდა რომ ზაზა სარალიძის ოჯახი გამართლდეს და დაიჭიროს ის დამნაშავეები, რომლებიც არიან დამნაშავე. გუშინ პროკურატურამ გაამართლა ზაზა სარალიძის შვილის მკვლელი და დღეს ჩვენ მოვითხოვთ, რომ ისინი იყვნენ დაკავებული. ეს სოლიდარობის აქცია და ჩვენ ხვალ ესეთი რაღაც არ უნდა შეგვემთხვას. სტუდენტების სოლიდარობის აქციას ქუთაისში პოლიტიკოსი გოგი წულაიაც შეუერთდა. მისი თქმით, სახელმწიფო სირცხვილია, როდესაც 21 საუკუნეში ახალგაზრდებს ნუ მომკლავ ლოზუნგით უწევთ აქციის გამართვა. 21 საუკუნეში, როდესაც სტუდენტი და ახალგაზრდა ითხოვს ნუ მომკლავ, ან აღადგინეს საპარტლიანობა, დასაჯეთ დამნაშავე, თვლი რომ ესა უდიდესი ტრაგედია, ესა ქართული სახელმწიფო სიცრული. და მოუწოდა ყველა ქუთაისეს, მომზადეთ, შვილების ხელში ნუ დავტოვოთ ყველაფერს, ესა ჩვენი თაობის დანაშაული, ესა ჩვენი მამების დანაშაული, რომ ჩვენ შვილებს დღეს უწევს აქციის გამართვა ნუ მომკლავს ფორმით. საპროტესტო აქციები მას შემდეგ დაიწყო, რაც სასამართლომ ხორავას ქუჩაზე დავით სარალიძის განზრახმკვლელობის საქმეზე ბრალდებულები გაამართლა. საპროტესტო აქციები კვლავ გრძელდება. ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.